Бюджетის საშემოსავლო ნაწილში წლის ბოლომდე დანაკლისი 1 მილიარდ ლარს მიაღწევს. ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა. ზურაბ ჯაფარიძის მტკიცებით, ამ დროისათვის შემოსავლების ნაწილში 500 მილიონ ლარზე მეტი დანაკლისი უკვე ფიქსირდება. მთავარი მიზეზი კი ეკონომიკური აქტივობის შენელება და მთავრობის გაურკვეველი ეკონომიკური პოლიტიკა. Это интересно, потому что здесь данишно, что ჩვენ ევროპულ ცხოვრების დონეს, ასე ვთქვათ, ევროპულ ჯანდაცვის დონეს, ევროპულ განათლების დონეს და შემდეგ და ფინანსების ასაზით შევძლებთ რომ მივახცოთ დაახლოებით 2 საუკუნის შემდეგ, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკა დღეს არის პრაქტიკულად გაჩერებული და ჩვენ ძალიან ელავისდებით.